დღეს მოგითხრობთ 10 ფაქტს Walt Disney-ის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე უმცროსი იყო ოჯახში, სკოლის მერხიდან ის მუშაობაში იქნა ჩათრეული. 8 წლის ასაკში მას დილის 4 საათზე უწევდა ადგომა, რათა გაზეთები დაერიგებინა. სკოლაში რო არ დაეგვიანა. მოგვიანებით ის მამას ეხმარებოდა ჟელეს დამზადებაში, ამაგრებდა ყუთებს. ქილებს რეცხავდა და ვაშლის პიურეს ათავსებდა შიგ. სინამდვილეში უოლტერ დისნეიმ ჩათვალა, რომ საშუალო ამერიკელს ასეთი სახიფათო გვარის წარმოთქმა არ შეეძლო და ამიტომ ის შეეცვალა ინგლისური სათაურით. მაგრამ ჟღერადი თითქმის ასე: დისნეი. დისნეის საშუალო სკოლა არ დაუმთავრებია და თუ თქვენ გეუბნებოდნენ, რომ თუ არ ისწავლით, ხარების კუდის დატრიალება მოგიწევთ, ამ ნათქვამს აქვს უამრავი უარყოფა და დისნეი ერთ-ერთი მათგანია. ის 16 წლის ასაკში მაკინლის სკოლიდან გამოაგდეს. მიუხედავად ამისა, დისნეი იმპერიის შემქმნელმა იელის უნივერსიტეტის საპატიო პროფესორის ტიტული დაიმსახურა. 22 წლის ასაკში უოლტ დისნეი თავის პორტფელში ედო რამდენიმე ნახატი, ერთი დასრულებული მულტფილმი და ჯიბეში სულ $40. ამით ის ჰოლივუდში ჩამოვიდა. მის ძმას როი ოლივერ დისნეის, რომელიც ადრე იყო კალიფორნიაში გადმოსული, გააჩნდა $250 და ზღვა ენთუზიაზმი. ორივემ ერთად თავისი რესურსი გააერთიანა, აიღეს ვალად კიდევ $500 და თავისი ბიძის ფარდულში კინოკამერის თვის პოდიუმი აღმართეს. სულ მალე ძმებმა ნიუ-იორკიდან პირველი შეკვეთა მიიღეს მოკლემეტრაჟიან მულტფილმებზე. დისნეი არასდროს არ ნებდებოდა, მიუხედავად მთელი რიგი წინახობებისა. მისი პირველი პოპულარული პერსონაჟი იღბლიანი კურდღელი ოსვალდი იყო, რომელიც მანვე მოიფიქრა და მანვე დახატა. თუმცა ერთი წლის შემდეგ ძმებს მოტყუების გზით მასზე უფლება პროდიუსერმა წაართვა. თუმცა ამ მარცხმა ვერ შეძლო მისი შემოქმედებითი პოტენციალის შეკავება. მიაჩნდა, რომ იდეები საკმარისზე მეტი ჰქონდა და საპასუხოდ შექმნა მსოფლიო მულტიპლიკაციის ისტორიაში ყველაზე პოპულარული პერსონაჟი, სახელად მიკი მაუსი. მოკლედ, მსოფლიოში სახელგანთქმული თაგვი თავდაპირველად სახელი მორტიმორი მიიღო, რომლის წარმოთქმა უხერხულობას იწვევდა. ოდნავ მოგვიანებით მსახიობ მიკი როუნის როლით შთაგონებულმა დისნეიმ თავს სახელი შეუცვალა. ნახევრად მორტიმერი, ნახევრად დიდი მსახიობი, მიკი მაუსი შევიდა ისტორიაში როგორც ყველაზე ცნობილი მღრნელი. ერთხელ მულტიპლიკატორი იმ დასკვნამდე მივიდა, რომ ამერიკაში აკლიათ ადგილი, სადაც ერთნაირად გაერთობოდნენ როგორც პატარები, ისე უფროსები, და მაშინ დისნეიმ გადაწყვიტა ასეთი ადგილი თავად შეექმნა. პირველი დისნეი 1955-17 ივნის გაიხსნა კალიფორნიის შტატში, რომელიც მშენებლობა $17 მილიონი დაჯდა, მაგრამ ძალიან მალე ყველა ჩადებული ინვესტიცია 10-ჯერ უფრო გაიზარდა. მთლიანი რაოდენობა იმ ხალხისა, ვინც დისნეილენდს ესტუმრა, უფრო მეტია, ვიდრე ნებისმიერი სხვა გასართობი პარკისა მსოფლიოში. დაახლოებით 600 მილიონი ადამიანი გახსნის დღიდან. დისნეი დიდხანს ეძებდა მსახიობებს, რათა მიკი მაუსი გაეხმოვანებინა, მაგრამ მაინც ვერ შეძლო შესაბამისი კანდიდატის მოძებნა. 20 წლის განმავლობაში მას მისი გახმოვანება უწევდა. უოლტერი ვერასდროს ვერ გაიგებდა ამას, მაგრამ ის გახდა ყველაზე გაყიდვადი მარკა ამერიკაში. 1968 წელს, დისნეის სიკვდილიდან 2 წლის შემდეგ, შტატებში საფოსტო მარკების სერია გამოუშვეს, რომლებზეც გამოსახული იყო პრეზიდენტები, მსახიობები და სხვა ისტორიული პიროვნებები. 6 ცენტიან მარკაზე გამოსახულიყო უოლტ დისნეის სახე, იმის გათვალისწინებით, რომ წერილის გაგზავნა ნებისმიერ შტატში შეეძლოთ. იმ დროს ღირდა ზუსტად 6 ცენტი. ყველა ნებით დისნეის გამოსახულებიან მარკას ყიდულობდნენ. სულ თავისი 53 წლის მოღვაწეობის მანძილზე მან 32 ოსკარი მიიღო და ეს რეკორდი დღემდე ვერავინ ვერ მოხსნა. ის ოსკარზე 64-ჯერ იყო ნომინირებული. კინოაკადემიის ჯილდოებს გარდა მან მიიღო ემის პრემია, თავისუფლების მედალი ამერიკის პრეზიდენტის ხელებიდან, ასევე ფრანგული ლეგიონის საპატიო წევრი გახდა, ასევე ხელოვნების აკადემიის კავალერი და უამრავი ჯილდოს და ტიტულის მფლობელი.